ხუჩაბაც 23 საათს და 30-ზე. სურამიდან ხარ, ხო? ნაზუკი რამ ხელა გიჭირა. გუგოვამ ყოლასთან რამი ვარ, რომ გავიმარჯვო და ამიტომ კალაძე შემოხაზა. კუკარაჩა ჩა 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 ჩა. კუკარაჩა ჩა. ესკიმოსი შუქი დარჩა ჩართული და გარეთ სახლის გარეშე დარჩა. ეს ნერვიულობ ნიკოლოს, თუ მასე კითხო. ცოტა. ფულის მოგების ყველაზე ღიარული მეთოდი. მეგრელი ოქროსთევზი სამსურველს თავისთვის ისრულებს. გერის კენჭი. ჩერკმელ დავდივარ და ხუთშაბათს ток შოუ პროფილის დამთავრებისთანავე. ფრაზები რომლითაც გოგოს ვერ დაკერავ. დაყავს და. გააცინე და მოიგე.